Koalitsiyas. Ar daugegumas ro mais da mais dato mesopashis unda daetsera ganzkhadeba es mavlodnelat mokhta tsa pirveli oktobridan dronde chven amas vambobdit magra es sakmebulo skdamebi dagegmes ertma jgufma qopili khelisuflebis da mat choris gamgebelma romelis es uke didi didi kitkhis nishani mo agar aris faktis tsina shedgeva ra tamash tamashobs და აღმოჩნდით ამ დგომარობაში, რა დგომარობაში დღეს ვარ. ანუ მათ არ აწყობს გნომის ჩატარება. ჩემზე დემოკრატიკაცი საქართველოში არ არსებობს. მე ვიცი კიდევაც დემოკრატია რას ნიშნავს. ნახული მაქვს მსოფლიოს ყველა ქვეყნის დემოკრატიას, შემოვლილი მაქვს პირადად ჩემი სპორტული მოღვაწეობიდან გამომდინარე და პირიქით, ვინც აშანტაჟებენ, მე შემდეგ აპირონებს ვეფერები. გუშინწინ ამ ბანდამ გუშინწინ სათითაოდ ღამე დაიარა დეპუტატების სახლები, ზოგს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, ზოგს სატელეფონო, შეუძლიათ ამოციონ შესაბამისმა სტრუქტურებმა და თავად დარწმუნდნენ. ეს პიროვნებები იყვნენ გიორგი ბესტავაშვილი, ეს პიროვნებები იყვნენ ვიღაც ციქარას ბიჭი, ეს პიროვნება იყო ერთი კიდევ ნარკომანი ვიღაც კისა. ასე ვარდე რომ ვიქნათ, რომ დიდი ხანი ვათვე უკვე მიწევს მის აბსოლუტურ გალდერებზე კომენტარების კეთება, ხან ნარკომანობაზე იყო ლაპარაკი, ხა ხალხ გადაგვა ხულინობაზე, არ ვიცი. მაგაცა აქვს დაუშვეტელი ფანტაზია აშკარად და მე არ მაქვს არანაირი სურვილი, მე როგორც არ ჩემ მეგობრებს, რომ ის სიზმრებზე ან ფსიქიური აშლობის ფონზე გაკეთებული ნაწყვეტებზე კომენტარი ვაკეთებ. ან გამორიცხავთ იო დანაშვილთან მისვლას. ხაზე კომენტარი გაკეთებაც კი ამინდე მეც არც. თქვენს იგივეს არის. აღმოჩნდა ის, რომ დეპუტატების ნაწილი 17 კაცი, რომელიც ოლეგიაძეს ყავდა და საკმაოდ სერიოზულად ამბობდა, რომ მას ყავდა ეს ხალხი და დამთავრდებოდა არ ვიცი რა სამთავრობდა გასპში, აღმოჩნდა ის, რომ მას არ აქვს გარანტიები დეპუტატებისა და აქვს მხოლოდ მისი ნათესავების, თქვა, არ ვიცი პირობი და თვალო, არ ვიცი რამდენიმე ადამიანის, ანუ არ აქვს უმრავლესობა. ფაქტია, რომ თვითონ მიზანი მიმართულად შლიან უკვე მეორე დღეა საკრებულოს ხდომას. თავი მიმართულო ვიღაც დეგენერატის გამონათქვამზე, თურმე ოლეგიაძე ნაციონალებს ლობირებს. ნაციონალებს ოლეგიაძეზე დიდი მტერი არა თუ კასპში, საქართველოში არ არის. წვეთილება მიღებული იყო, რომ უნდა ეყარა კენჭი ნებისმიერს, ოღონდ არა კოალიციიდან, და ეს ნებისმიერი მათ შორის იყო იაგო დემეტრაშვილი, იმიტომ რომ იყო კანდიდატი კახა გახერაძე, აღმოჩნდა ის ჩვენი გამგებლის ნათესავი და აქედან გამომდინარე, რომ მისი კანდიდატურა უნდა გადაწყვეტ. ამიტომ გვირჩევნია ღია თვისაობლოთ, ვიდრე და მივიდეთ საერთო გადაწყვეტილებამდე. ჩემი პროფესიული მოღვაწეობიდან გამომდინარე, სუპერა ჩემი დაახლოებული პიროვნება რამოდენიმეს გარდა. იქ არის 1-2 ჩემი მოსწავლე, რომელიც ერთთან ვარჯიშობდა. იქ არის 1-4 ჩემი ნათესავი. იქ არის 1-6-7 კაცი ჩემი მეგობარი, რომელიც და მე ჩემთვის ნებისმიერი, ვისაც აირჩევენ იმ ბანდის წევრების გარდა, რომელსაც თავად აირჩევენ ეს საკრებულო, წინასწარ ვიცი მათი აზრი, ნებისმიერი არის ჩემთვის მისაღები. იაგო დემეტრაშვილი არ იქნება ნუგზარ მამულაშვილი არ იქნება კახა გახელაძე არ იქნება გიორგი ირემაძე არ იქნება ვიღაც ოზნაძე, ვიღაცას უაირჩევენ, ნებისმიერი არის ჩემთვის მისაღები იმ ბანდის წევრების გარდა, რომელიც კოალიციის სახელით ვაჭრობენ და არიან ჩანერგილები და ამას ყველაფერს ფარდა აეხდება საკრებულოს თავმჯდომარის არჩევის დროს. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო საკრებულო ფაქტიურად საკრებულოსთან ერთად უნდა იმჯეროს ახალ თავმჯდომარედ იმ პროგრამასთან შეთანხმებით, როგორ უნდა შეძლოს მან მუშაობა, რომ მოისპოს რეალური თვითმმართველობა შეიქმნას და არ იყოს ის, რაც დღეს ხდება. ამ წუთას გუშინ 12 დეპუტატი იქის და არ ვიცი დღეს რამდენი დეპუტატი სათყავს იაძეს. ფაქტიურად უნდა მოხდეს საკრებულოს რეალური თვითმმართველობის ჩამოყალიბება. ხათუნას არჩევის შემთხვევაში ჩემს კარს საფრთხე არ დაემუქრება, უბრალოდ მე პროტესტის მიზნით ნამდვილად დავტო ამ თანამდებობას. მე იმ რაიონში ნამდვილად ან სურს ხელმძღვანელობა, სადაც ასეთ პიროვნებას არ აქვს.